ცოხალ გვიან ღამით ქალაქში თავდაცვის სამინისტროს კუთვნილი სამხედრო ტექნიკა და მძიმე შეიარაღება შემოვიდა. სამხედრო ტექნიკა ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე საპატრულო პოლიციის ესკორტის თანხლებით განთავსდა. ჯავშან ტექნიკის დათვალიერების საშუალება ნებისმიერ მსურველს აქვს. ადგილზე მძიმე არტილერია და საბრძოლო იარაღებია განთავსებული. გამოფენის გამო თითქმის მთლიანად არის გადაკეტილი კოსტავას გამზირი. სატრანსპორტო მოძრაობა შემოვლითი გზით ხორციელდება. ტერიტორიაზე მაქსიმალურად არის დაცული უსაფრთხოების ნორმები. ადგილზე საპატრულო პოლიციის რამდენიმე ეკიპაჟია განთავსებული. ქალაქის ხელმძღვანელმა პირებმა 26 მაისის აღნიშნვა სამხედრო ტექნიკის დათვალიერებით დაიწყეს. რუსთავის მერმა მოადგილეებთან და ქვემო ქართლის გუბერნატორთან ერთად კოსტავას გამზირზე გამოფენილი მძიმე შეიარაღება და სხვადასხვა სახის იარაღები დაათვალიერა, რის შემდეგაც მოსახლეობას ისტორიული თარიღი მიულოცა. საქართველოს, მათ შორის ჩვენ ქალაქსაც მიუძღვოთ დღევანდელი დღე, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღე არის ჩვენთვის, ქართული ერისთვის. რაც შეეხება ზოგადად დღევანდელ ღონისძიებას, საკმაოდ კარგი განწყობა არის. გუშინ საღამოს შემოვიდა ტექნიკა, ანუ ქალაქებში განთავსდა ტექნიკები, მათ შორის რუსთავშიც. ყველასთვის მნიშვნელოვანი დღესასწაულია. კონკრეტულად ღონისძიების შესახებ გეტყვით, რომ ეწყობა სამხედრო ტექნიკის გამოფენა, არის გადაკეტილი კოსტავას ქუჩა, მიღებულია შესაბამისი უსაფრთხოების ზომები. ტექნიკის დათვალიერების შემდეგ ქალაქის ხელმძღვანელმა პირებმა უკვე ცენტრალურ მოედანზე გადაინაცვლეს. საგამოფენო სივრცეში რუსთაველი მხატვრების ნამუშევრების გარდა ისტორიულ მუზეუმში დაცული ფოტომასალა არის განთავსებული, რომლის დათვალიერების საშუალებაც დღეს ნებისმიერ მსურველს მთელი დღის განმავლობაში შეეძლება. აქვე წარმოდგენილია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ნამუშევრების გამოფენა გაყიდვაც. დღეს მთავრობის წარმომადგენლებმა რამდენიმე ნამუშევარიც შეიძინეს. დარბაზი უნდა ვაქციოთ, საერთოდ საგამოფენო დარბაზად და იმ უამრავ მხატვარმა, ხელოვანმა, ვინც მოღვაწეობს ქვემო ქართლში, რომ ეს პერმანენტულად გამოფინოს თავისი ნახატები, საზოგადოებას წარუდგინოს თავისი ნამუშევრები და ეს იქნება უფრო დიდი სტიმული იმისთვის, რომ საერთოდ ხელოვნება, კულტურა ქვემო ქართლში კიდევ უფრო მეტად აღორძინდეს. ჩვენი ახალგაზრდა დამოუკიდებლობა, ჩვენი ახალგაზრდა დემოკრატია ყოველდღიურად, ყოველწლიურად ძლიერდება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღევანდელი დღე არის სახალხო ზეიმი სრულიად საქართველოსთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს დღე არის არა მილიტარისტული დემონსტრაცია, არამედ ეს არის თავდაცვის სამინისტრო, ყველა სამინისტრო, მთავრობა, ხალხი, საზოგადოება ერთად ზეიმობს ამ დღეს. ქალაქის ცენტრალურ მოედანზე საზეიმო ღონისძიებები დღეს დილის 11 საათზე დაიწყო. დღევანდელი დღე არის ჩვენი ქვეყნის მონაპოვარი. მე მინდა თქვა, რომ მონაპოვარი გვაქვს, მაგრამ ამ მონაპოვარს დაცვა ჭირდება. ეს იქნება ჩვენი ძალისხმევის საგანი. დამოუკიდებლობის დღეს 1918 წლის მონაპოვარს, რომელიც 70 წლის ყოვობის შემდეგ 91 წლის 9 აპრილს დავიბრუნეთ. მე მინდა მთელ საქართველოს და განსაკუთრებით ჩემს თანამოქალაქეებს მიულოცო ეს დამოუკიდებლობის დღე. ქართველ ხალხს არ შეუწყვეტია ბრძოლა დამოუკიდებლობისათვის და მეოცე საუკუნის დასასრულს უკვე ნამდვილად მიაღწია დამოუკიდებლობას და თავისუფლებას. მე კიდევ ერთხელ დიდი სიყვარულით ულოცავ ამ დღეს სრულიად საქართველოს და მინდა, რომ ყველამ ეს როგორც ღირსების დღესასწაული შეიგნოს ყველა ქართველმა ადამიანმა. მე ულოცავ დღევანდელ დღეს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, დღე რომელიც დაკავშირებულია ძალიან დიდ ისტორიასთან, ტკივილიან ისტორიასთან, მაგრამ არის ძალიან სიამაყით სავსე. და ჩვენ მომავალი ისტორიაც შეიძლება გარკვეულწილად ძიმე გქონდეს, მაგრამ საქართველოს დამოუკიდებლობას აუცილებლად აი ესე ხალხრავალი სახით ვიზეიმებთ. 26 მაისისადმი მიძღვნილი კულტურული ღონისძიებები მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება და საღამოს გრანდიოზული ფოიერვერკით დასრულდება.